ნატო სახაძე ვარ. მე კი გიორგი ქობალია. მე კი შაბა დვალიშვილი და მეორენაირად საბა გეიმერ TV. ეს კი Crazy Boys House. Crazy. მოკლედ, ჩვენ უნდა გადავიღოთ. ბიჭო, გაიდო! ჩვენ უნდა გადავიღოთ ჩელენჯი, რომელსაც ქვია 1000. მოკლედ, წესები ასეთია. გოლი 50-იანია, გვერდითა შტანგები 250-იანი, მაღლითა 500-იანი, ხოლო საბა ხო არ შემახსენებდი წვეტი რამდენიანია? წვეტი არის 1000-იანი. ვინც პირველი ავა 1000 ქულამდე, ის მოიგებს და ერთი სურვილი მისია. და დანარჩენ წაგებულებს საჟელებიელით. ვიწყებთ. ვიწყებთ. პირველი სამხუარი. პირველი ნიკა, აი ეს. როგორც საჟელი გელის თუ სურვილი. ვერ მიარ. 10. ამოღვდა არა იხე. მოდი, მოდი, მოდი. კაიდო. 250 გაკო. აი გამოახედე ეგ ტელეფონი. ბავშვებო, ხო გაკარა? დააქნიეთ. აი კი, გაკარა, გაკარა. 250. არა, 500, 500-იანია. შენ დაასვი. პაპა უტა. აცილა, ეხლა ჩემი ჯერიც დადგა და ვისი ჯერიაო ეს ვერ მის ჯერიაო. ელამი თუ დაასვავს ეხლა, მუხლებზე დავაჩუქებ. თან ფეხი მტკივა თუ ვერ დავასვი. გატყუე. ატყუ არა. ეს პროსტა გოლი იყო 50 0 0 0 0 50. აა, გოლი გავიტანო, კაი, კაი. საბა ხო არ დააგორებდი? სამხო ჯერია. როკი. როკი რას იზომე? სამხო არ გინდა, ჩვენ წავაგებთ. გოლი 50-იანი. ჩემი ჯერია რატომღაც. საბა, რას იზამდი? ჩაიჯორო. გავაგრძელოთ. ვერი. აცილა. ე ბიჭო, აცდა! ვიდეოში ნახავ ამას მერე. მერე, ახლა ხო არა. ერთადერთს გაკრავა შენც გაკრა და ჩემ. კაი, 500, 6, 550 და 50. გაკრა, გაკრა. გაკრა, მას სერიოზულად გაკრა. მე 500. მე 550. წინა ჩემ გაკრა. ეს საბასა. საბა. აი გაკრა. კი. მოდი დაგიდო. არა, შენც მადლობა, თუ აი გვერდით რო გებექი ხო გაიტანე. მოჭრილი უნდა ბიჭო, სად მიდიხარ? მოჭრილი უნდა. უი! გაიმაზა. დაატყი ახლა რა. საბა ხო არ გადამი? გიო. ე, ჩემი ახი აბა სად შევიდა, გიო? ტოპში. მთავარ გვერდზე კი. ხო. გაკითხავ ძმა. მე უნდა დამიჯერე. ამან რა გადაიღო? ამ ვიდეოს ახლა მივიღებთ თორე. ამ ვიდეოს შემაღზადებს საბა გამერ ტივი ჩაწერეთ და ამოგიგდებთ. ვენდეტა არის შუა თითებით, პირველი იქნება ზე ნიკა თუბერ ტივი და მეორე იქნება საბა გამერ ტივი. აუცილებლად უყურეთ ჩემ ვიდეოებს. აუცილებლად. თუ არ უყურებთ საბა გაბრაზდება. საბა შენი ჯერი ხომ არა? აა, ჩემ ჯერია? ბავშვებო, თუ არ უყურებთ საბას ვიდეოებს, მაშინ გაბრაზდება და ტუსკის ჩაიფსავს. მერე პამპერსში გავა. 150. 550. თასი! ბიჭო! ნუ ზრდელობ! შენც ერთად მეუბნები თარსია, თარსიც ხარ და აი. გვაქვს 600, 600, 150. საბა წადის და ნიკა მოიგებს. ან შეიძლება ქობა მოიგოს. ოჰო, ბიჭო, საბა თუ მოიგებს და რა ცოტა აქვს. ძალა. ვაქვს! 500-იანია, ხო? 650-ა. 650. ჩვენ 600. ას რა? აუ, რა მიზანი? და პირველზე, ა? მე ხო მეგონი. სამ ხო არ გინდა, მეც მინდა. ქობა რამდენს ხარ? ხო 650. 600 ხარ. არა, არა, 650. 600 ვართ. აა ხო, მე და ეს 650-აა. მე და ნიკა მეორეზე ვართ. კინაღამ დაამთავრა ნიკამ. მოდი ქობა, დაგიდო ბუთი. დადება რაც მინდა კამერა. დაამთავრა, როგორ კინაღამ დაამთავრა? კუთხეს? მე უნდა მოიგო ხალხო. ახლა თუ მივასვი, ვინ იქნება პაპა like a boss. ხო. ბოს არა ისა. ე, სახელი რატო შეიცვალე like a boss-ი? როდი? აა, ხო, სულ გამოვარ და Crazy Boys აუ აღარ Like a Boss ვარ. ხო, მაგრამ ჩავწერე YouTube-ში Like a Boss და არა მომიგდო, ე. დამიჭი ქობა. ეხლა შენ დამიჭი. აქეთ მიეცი. პენალი. ფესტი და შემივარ. ეგ არის ფეხი ვერ არის. აი რა უნდა საბა რა კარგი ბავშვი ხარ. ბედნიერი. პაუზაზე გავდივართ ახლა ჩვენ. არა, ბიჭო. ახლა კი ვაგრძელებთ. ლაპარაკობდო და ერთი დავარწვა და წავეციდო. ო, მოვიგე! მოვიგე! ერთი სურვილი ჩემია. და ერთი სასჯელი ჩემია. მოკლედ ახლა თავიდან დავიწყოთ რევანშ. რევანშს ვითხოვ, რევანშს ვითხოვ. მე ვითხოვ, მეც რევანშს ვითხოვ. ეგრე. მე ერთ სურვილს შენ რევანშს ვითხოვ. მე რა ვქნა? მე მოვიგე, მე მოვიგე. ოპა, 500. 500. მე მოვიგე ძმაო და. ხო, მერე ეს მეორე. 500-0-0. ერთი სურვილი ჩემია. აი ვინ არის ნაღდი ნეიმარი 500-იანი. 500-იანს გავიგე. მე რა ნეიმარი არა ხარ. ქობა დამიჭირე ეხლა სპეცს დაუჭიროს. სპეცი, სპეცი. სპეცეფექტები. თავიდან 150 ვიყავი. ხო და ესე. პირველივეზე 500 დავა. ნუ მარიაჟობ რა ბიჭო დროზე ქინი. მე და თავარი არ პირველივეზე 500 დავასვი. გამაზა. ე 500-0-0. აბა ერთი 500 რა. გახარებაზე რა. და მეტალი თუ ხარებაზე. გახარება. საბა დამიჭირე. ოპალა კისარგა ომინი სიგარიგა. 50 0. ქობა დამიჭირე. მე 500 მაქვს, ამას 50, ამას 0. ოპალა ტოტოპალა. აბა ხო იცი? ოპალა კისარგა ომინი სიგარიგა. აუ რა მაგარი. ერთი მესი, ერთი ნეიმარი და ერთი რუბენი. რობენი. საბა წაიკითხე რა მაწერია უკან. არა, რა ხალხს ვაჩვენებთ ახლა. ა მოდი. რობენ, ეხლა ამას ნეიმარ.